როგორ დასრულდება ოპოზიციის კიდევ ერთი მცდელობა, რომ პარლამენტში საგამოძიებო კომისია შექმნას, რომელიც სასამართლო სისტემაში არსებულ კორუფციასა და სხვა დანაშაულებს გამოიკვლევს. ხვალ, პლენარული სხდომაა. ჩანიშნული პარტიები ამბობენ, რომ კენჭისყრისთვის საკმარისი ხმები ექნებათ. გასულ კვირას გეგმის ჩაშლის მიზეზად დასახელებული ლევან ხაბეიშვილი და ანა წითლიძეც უკვე ქვეყანაში არიან. როგორ მიმდინარეობს კენჭისყრისთვის მზადება, სოფოვარდიაშვილი გვეტყვის. მზადება ახლა აქტიურად მიმდინარეობს და მას შემდეგ, რაც პირველ ჯერზე ოპოზიციის არასაკმარისი ხმების მობილიზების გამო ოპოზიციამ ვერ შეძლო საგამოძიებო კომისიის საკითხის დაყენება რიგარეშე პლენარულ სხდომაზე, ახლა დამატებით საორგანიზაციო ნაბიჯებს მიმართეს დეპუტატებმა, ოპოზიციონერმა დეპუტატებმა ამისთვის. ხვალ უნდა გაიმართოს გეგმიური სხდომა პარლამენტში, სადაც უნდა დააყენონ საგამოძიებო კომისიის შექმნა, რომელიც გამოიძიებს კორუფციის შემთხვევებს სასამართლო სისტემაში. მაგრამ მანამდე ოპოზიციის ხუთმა დეპუტატმა და ესენი არიან თეონა ქუბარდია, ანა ნაცლუშვილი, სალომე სამადაშვილი, თამარ კორძაია და ხათუნა სამნიძე, მათ გადაინაწილეს ოპოზიციონერი დეპუტატების სია, ისე რომ წინასწარ მათ ჰქონდათ ინტენსიური კომუნიკაცია ყველა ოპოზიციონერ დეპუტატთან, იმის გასარკვევად, რომ ისინი ნამდვილად მივლენ ხვალ უკვე სხდომაზე, რომ ხარი დაუჭირონ საგამოძიებო კომისიის შექმნას. ახლა ამბობენ საორგანიზაციო ჯგუფის წარმომადგენლები, რომ საკმარისია 50 ხმა ოპოზიციონერი დეპუტატების ამ კომისიის შესაქმნელად, თუმცა სულ 52 ოპოზიციონერი დეპუტატია და აუცილებელია, რომ ყველა მათგანი მივიდეს იმისთვის, რომ თავი ნაირიდან გაუთვალისწინებელი შემთხვევები და ყველა შემთხვევაში ოპოზიციას ჰქონდეს 50 საკმარისი ხმა იმისთვის, რომ ხელი შეუწყოს მოკლედ ამ სხდომაზე საგამოძიებო კომისიის შექმნას. დეპუტატები ამბობენ, რომ სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მათ აქვთ გარკვეული ეჭვები ამ კომისიის მიზნებთან დაკავშირებით, თუმცა ისინი ოპოზიციის საერთო ინიციატივას ხელს არ შეუშლიან. დარწმუნებით ამბობს, რომ სხდომას დაესწრება ლევან ხაბეიშვილი, ის ამბობს ამას ასევე მის პარტიელ თანაფრაქციელ ანა წითლიძეზეც. წინა შემთხვევაში სწორედ მათ მიმართ იყო პრეტენზიები ოპოზიციის მხრიდან, რადგან დეპუტატები ამბობდნენ, რომ ანა წითლიძე და ლევან ხაბეიშვილი დაუგეგმავად გაემგზავრნენ ქვეყნიდან და სწორედ მათი ხმების არარსებობის გამო გახდა შეუძლებელი საგამოძიებო კომისიის შექმნა. ამბობდნენ, რომ ლევან ხაბეიშვილი რომ არ წასულიყო და ანი წითლიძე რომ არ წასულიყო იმ მივლენებაში, რომელიც ორი კვირით ადრე იყო, აი დამთავრდებოდა კლანი, აი ხვალ დავამთავროთ ერთად კლანი. არ არსებობს ოპოზიციის ინიციატივა, რომელიც მიმართული იქნება ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ და მხარი არ დაუჭირო. ეგეთ ბუნებაში არ არსებობს. ცხადია, დაუჭერთ და შესაბამისად აი ხვალ მე და ანი წითლიძე აუცილებლად ვიჩნებით პარლამენტში. ჩემი მხრიდან კომუნიკაცია იყო მოქალაქეები ჩი პარტია საქართველოსთვის, ასევე ლელოს ორი დეპუტატი ყავს, რა თქმა უნდა, ისინიც იქნებიან და ყველა დეპუტატთან არის კომუნიკაცია სხვა დანარჩენთან, იმისთვის რომ სასურველია 52-ეს პირობა იყოს, რომ მოვლენ, იმიტომ რომ არავინ არ იცის მეორე დღეს რა შეიძლება მოხდეს. ამიტომ პასუხისგებლობის ამბავია თითოეული დეპუტატის ქვეყნის და ხალხის წინაშე და ჩვენ სავარაუდოდ დღის ბოლოს უკვე გვექნება საბოლოო სურათი, თუ რამდენი დეპუტატი იქნება უშუალოდ დარბაზში. ჩვენ გვექნება ხვალ სული მობილიზება, მაგრამ არ არის გამორიცხული, რომ საბოტაჟი მოაწყოს უმრავლესობამ და თავად ჩაშალონ ქორუმი, ან უფრო განსხვავებულ გზას მიმართონ, ასე ვთქვათ, რბილს, რომ კენჭისყრა ჩაატარონ მაშინ, როდესაც არ იქნება სრულული შემადგენლობით ოპოზიცია. ამიტომ დავაკვირდეთ, მაგრამ როგორადაც არ უნდა ეცადონ, მთელი ამ კვირების განმავლობაში ხომ არ დაიმალებიან, მაინც მოუწევთ ფორმის შექმნა, სხვა კენჭისყრელი საკითხებიც არის. ჩვენ პირობა სტრატეგია ამაშენებლის ორგანიზატორებთან საუბრის დროს არის, რომ ჩვენ არ ვახდენთ რევიზიას უკვე დასამცირებულ მოსამართლებთან დაკავშირებით, უფრო მეტიც კომისიამ უნდა შექმნას დამატებითი მტკიცებულებები, რომელიც იქნება პასუხისმგებლობის ნაწილი. ქართული ოცნების პირობებში დარწმუნებული ვარ, ხალხს ამერიკაში წასვლას უბრძალავენ ხო მოსამართლეებს და საგამოძიებო კომისიაში მოვიდეს და ჩვენებები მისცეს ეს მისცენ, ეს გამორიცხულია ქართული ოცნების პირობებში. ამიტომ ჩვენ ყოფილი მოსამართლეების და სხვა ადამიანების ასე ვთქვათ გამოკითხვით უნდა დავიწყოთ თავიდან მუშაობა. რისკები ძალიან დიდია, იმიტომ რომ იქ არის უამრავი ასე ვთქვათ ჩანერგილი ოპოზიციაში წარმომადგენელი, რომელიც ხელს შეუშლის ჯანსაღ პროცესის.
პარლამენტში საგამოძიებო კომისიის შექმნის საკითხი დადგა მას შემდეგ, რაც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა სამ მოქმედ და ერთ ყოფილ მოსამართლეს დაუწესა სანქციები და აუკრძალა ამერიკის შეერთებულ შტატებში შესვლა მათ და მათი ოჯახის წევრებს. და ოპოზიციაში ახლა მიაჩნიათ, რომ აუცილებელია კორუფციის გამოძიება სასამართლო სისტემაში და მთელი სისტემის რეფორმირება, რადგან სასამართლო სისტემის რეფორმა არის ერთ-ერთი მთავარი პირობა ევროკავშირში ინტეგრაციისთვის გაწერილი 12 რეკომენდაციას შორის. ხვალინდელ სესიაზე ასევე ნაციონალური მოძრაობის წევრები ამბობენ, რომ ფიქრობენ დააყენონ კიდევ ერთი საგამოძიებო კომისიის შექმნის საკითხი, რაც მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობას შეეხება, თუმცა ეს, როგორც ახლა ირკვევა, არის ვარაუდის დონეზე, მიიღებს თუ არა საბოლოო ინიციატივის სახეს. ის ხვალინდელ სესიაზე უკვე ხვალ გაირკვევა. მადლობა, ის იყო სოფო ვარდიაშვილი.